Ai ca Beselia, cu etcuș metz. Mașem dgomrat prezidentan ședga consultațiebi, de i s-a rizat romahla upasul șuenski tweps. Tweng web tweps orbelianis sa sahlidan, rogot tweps, calbutonu e ca serom șuenze medicit, magram princip și zalean capio da sajaro tkwa sa cartulos prezident ma romis ara ghiereps rusul arceuneps amkwe ganashi, de i s-a arceune bi aris ara legitimuri, hual sa gamo șuitsadze, oela sa cartulos oela mokala ke da i bara acțiaz. Იწყება პოლიტიკური პროცესი. Პრეზიდენტმა წესით უნდა მოიწვიოს კონსტიტუციის მიხედვით პირველი საპარლამენტო სხდომა. Ეს არ იქნება. Პრეზიდენტი იქნება აქციაზე. Რა ხდება შემდგომ? Პოლიტიკური პროცესი რომ აგვიწეროთ თუ შეიძლება. Salam, მშვიდობის, მივესალმები ჩვენს თანამოქალაქეებს. Ეხლა ყველაზე მეტად ვიზეც ფიქრობ, ეს არის ყველა ის ადამიანი, ვინც ალბათ ყველაზე მოუთმენლად ელოდება რა არის ის შემდგომი ნაბიჯები, რაც უნდა გადადგან მათ საკუთარი კონსტიტუციური უფლების დასაცავად და პრეზიდენტმა ეს ტვირთი და პასუხისგებლობა რომ იყოს ამ პროცესში ისევ როგორც აქამდე პროცესი თავარი ლიდერი კონსტიტუციური დაცვის გარანტი მან თქვა თავისი პირველი შეფასება არჩევნების შემდგომ და დღეს პრეზიდენტი არის ერთადერთი პირი კონსტიტუციურ ორგანოთაგან სახელმწიფოს მეთაური რომელიც იცავს კონსტიტუციის პრინციპებს სხვა ყველა ვინც კი ვალდებული იყო რომ დაეცვა კონსტიტუცია და მოქალაქეების კონსტიტუციური უფლება მათ ღიად უხეშად და ძალიან დემონსტრაციულად დაარღვიეს ეს უფლება და ჩატარდა ქვეყანაში მართლაც სპეცოპერაცია და არა არჩევნები. Პრეზიდენტს აქვს ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი როლი, ის არის ამ დროს ამ მოცემულობაში ევროპული იდეის და გზის მთავარი დამცველი. ამიტომ მისი გამოსვლა უდაოდ იყო ძალიან ძლიერი ლიდერის გამოსვლა და მე ვფიქრობ ძალიან ბევრი ჩვენი მოქალაქისთვის თუ უმრავლესობისთვის არა და ალბათ უმრავლესობის იყო ძალიან დიდი იმედის მომცემი. Პირველ სხდომამდე, ვიდრე პირველი სხდომა დაინიშნება და პრეზიდენტი იწვევს პირველ სხდომას კონსტიტუციით, ნიშნავს უფრო სწორად ამ თარიღს, მაგრამ განსაზღვრულია კონსტიტუციაში, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისია, როცა შეაჯამებს ამ შედეგებს და ამ შედეგების შეჯამება ხდება, როცა დასრულდება ყველა დავა და ეს დავა არის ფორმალური, სასამართლოში არის ალბათ ყველა პროცედურა გასავლელი, მაგრამ სასამართლო არა გვაქვს ჩვენ დამოუკიდებელი ქვეყანაში, ამიტომ არავის არ აქვს იმის ილუზია, რომ სამართლებრივად გადაწყდება ეს დავა. ამის შემდგომ 10 დღეში უნდა იყოს უკვე მოწვეული პარლამენტის პირველი სხდომა. დღეს გაკეთდა განმარტებები, სხვა შორის სრულიად არასწორი, გამრუდებული განმარტება კონსტიტუციის, როდესაც თქვეს ხელისუფლების წარმომადგენლებმა, რომ თუ პრეზიდენტი არ დანიშნავს პირველ სხდომას, ჩვენ შევიკრებებით მაინც. ესეთი რამ კონსტიტუციაში არ წერია, მაგრამ აღარავის აღარ გვიკვლის უკვე ეს, იმიტომ რომ სად არჩევნები ასე უხეშად გაყალბდა და სისხლის სამართლის დანაშაული იქნა ჩადენილი, არავის არ უკვლის ახალ კონსტიტუციის კიდევ ერთხელ გამრუდება მათი მხრიდან და ისე წაიკითხონ როგორც ეს უნდათ, მაგრამ აქ ძალიან ბევრი პროცედურული საკითხია შემდგომ უფლებამოსილების ცნობამდე. მე მგონია რომ იქამდე როგორც თქვენ თქვით პოლიტიკურ პროცესში თვითონ ხალხი გააკეთებს არჩევანს, როგორ იცავს ის საკუთარ კონსტიტუციურ უფლებას. Და ხვალინდელ შეკრებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. Თუ აქამდე შეიძლება ისეთი აქტიური ჯერ კიდევ არ იყო და ძლიერი არ იყო საერთაშორისო შეფასებები, თუმცა ძალიან კარგი იყო, მინდა გითხრათ, როგორც NDI-ის, AIRA-ის, ასევე ეუთო ოდირი შუალედური შეფასება. ეს არის შუალედური შეფასება, არ დაგვა ვიცხდეს და ვინც იცის ეს პროცესი, ნუ ველოდებით მეც, რომ შემაჯამებელ დასკვნას ვერ დადებდა ჯერ ეუთოდირი და ვერც დაგეშვამ შეკითხვას, იმიტომ რომ რასაც ამბობ ზუსტად ამასაც ეხმიანება გარკვეულ წილად. Ძალიან მნიშვნელოვანია ამერიკის შეერთებული შტატების და ევროპული ევროკავშირის სახელმწიფოების პოზიცია სამთავრობო დონეზე. Ფიქრობთ თუ არა, რომ ხვალინდელი აქცია, რომელიც გზავნილი უნდა იყოს, ძალიან მნიშვნელოვანი ამ თვალსაზრისითაც არის. Არა მხოლოდ იმიტომ, რომ ერთმანეთს დავანახოთ ქვეყნებს
ქვეყნის შიგნით, რომ მოგებული არჩევნები წაგვართვეს, არამედ ქვეყნის გარეთ დაინახოს ყველამ, რომ ჩვენ არ შევეგუებით ამ შედეგებს. Udaut. Hvalindel, ai da, ești creba, hvalindel, pirveli, sajaro, protesti, imo, kalakebis, romoltac, ukaga, ketes, europuli, arcevani, dar romoltac, rulebe, smise, schmada, visat, artua, kartul maut, neba, mes kamar, džebuli, šedegi, soret, ismo, kalakebi, knebi, hval, tavarulši, e scenarii, schvata, šoris, bidineva, nișul, mada, kartul maut, se vam da, cera, aseti scenarii, odsat, gada, schutes, rom, gaje, albebina, te sar, არჩევნები. Ამიტომ ხვალ მოქალაქეების სიმრავლეს, აქტიურობას, ამ მშვიდობიან პროტესტს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ქალთან ეკა პირველი გამოხმაურებები წამოვიდა მოქალაქეების გარდა საერთაშორისო პარტნიორებსაც მიმართა საქართველოს პრეზიდენტმა და უბრალოდ დააგაწევთ აზრი გაგიწყდეთ ბოდი შვიხთი. რადისლავ სიკორსკი პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრი წერს X-ზე საქართველოს პრეზიდენტმა გამოაცხადა საქართველოს საპარლამენტო არჩევნები იყო გაყალბებული, ევროპა უნდა დადგეს ქართველი ხალხის გვერდით. Ასეთი ძალიან კაფეოა რადისლავ შიკორსკი, მე დარწმუნებული ვარ, რომ სხვა განცხადებებიც დაეწევა პრეზიდენტის ამ მიმართვას. ცოტა ხნის წინაც იყო დიახ ევროპული საბჭოს პრეზიდენტის მიშელის და მათ შორის იყო სხვა განცხადებებიც, მაგრამ ეხლა უფრო ძლიერი სიგნალები იქნება, იმიტომ რომ ამ გამოხმაურებას წინ ეხლა რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი ლოვან განსაზღვრელად უძღვის საქართველოს პრეზიდენტის შეფასება, იმიტომ რომ პრეზიდენტის მხრიდან არჩევნების უკანონოდ გამოცხადება და ეს გამოცხადება არ იყო ეს ეპირი განცხადება, თქვენ იცით რომ გუშინდელი დღის შემდეგ პრეზიდენტი ყველა ინფორმაციას აგროვებდა, მე ამის თაობაზე ვსაუბრობდი, ხედავდით ამ შეხვედრებს, დღეს მთელი დღის განმავლობაში პრეზიდენტი ხვდებოდა სხვადასხვა ჯგუფებს, მან მოისმინა ამ გაყალბების ყველა გამოყენებული მეთოდის თაობაზე ფაქტები, მკიცებულებები, მეთოდები, ხერხები, მან სრული ინფორმაცია მიიღო და მისი შეფასება ეყრდნობა ფაქტობრივ გარემოებებს. ამიტომ არის ის ძალიან მძიმე წონის, ამიტომ არის ის განსაზღვრელი სხვა გარე ფაქტორების, იმიტომ რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები ეხლა კიდე უფრო ძლიერ სიგნალს გამოაგზავნიან, იმიტომ რომ მთავარი ვექტორი ამ არჩევნების შეფასების შიგნით ქართველი ხალხის შემდეგ, რა თქმა უნდა, რომელიც ამ პროტესტს დარწმუნებული ვარ, რომ ღიად გამოხატავს, არის საქართველოს პრეზიდენტი. ამიტომაც მის ამ გზავნილებს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. დიახ, გისმენთ. ფაქტია, რომ ამ არჩევნებმა არ გამოხატა ქართველი ხალხის ნება, ეს არის ერთ მნიშვნელოვანი. ისიც რასაც ვბრძანებდით, რომ პრეზიდენტი თვალსადევნებდა თითოეულ დადასტურებას, აი ამ პროცესის, ამ მძიმე პროცესის ტოტალური გაყალბების, ესეც გასაგებია. მუშაობთ თუ არა, თუმცა ეს კითხვა მაქვს პარალელურად იმისთვის, რომ მოხდეს აი ამ დოკუმენტაციის რაღაცნაირად ერთად შეკრა, საიმისოთ, რომ მეტი სიმყარე შეეძინოს ამ პროცესს და მეტი სიმყარისთვის ზოგადად იყოს ყველანაირი მტკიცებული ლება ტოტალური გაყალბების შესახებ, რომ ეს არ დარჩეს მხოლოდ ემოციურ და რაღაცა სუბიექტური აღქმის ფარგლებში, თუნდაც საქართველოს მოსახლეობის რაღაც ნაწილის. Расакурველია ორი რამ უნდა მოხდეს და დღეს როდესაც იყო არასამთავრობო ორგანიზაციებთან შეხვედრა, ამაზე იყო საუბარი, ერთი დოკუმენტირება და თავმოყრა ყველა იმ მეთოდის და ხერხის, რომელმაც გამოიწვია არჩევნების შედეგების გაყალბება და გავლენა მოახდინა არჩევნების შედეგებზე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს გაყალბება არ იყო ფრაგმენტული, იყო როგორც ტენდენცია, იყო მასშტაბი, სისტემურობა და ეს გავლენას ახდენს შედეგებზე. Და დღეს მივიღეთ ჩვენ ინფორმაცია, რომ ყველა ეს უკვე რაც არის გამოკვეთილი და გამოაშკარავებული ფაქტები მიეწოდა საერთაშორისო ორგანიზაციებს ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ. ეხა მომზადდება უკვე შემაჯამებლად სრული სურათი და ეს საბოლოო ანალიზიც მიეწოდება ყველა საერთაშორისო ორგანიზაციას. პრეზიდენტს აქვს ამის თაობაზე ინფორმაცია. სამართლებრივი პროცედურები პარალელურად უნდა გაგრძელდეს.
gujera, ar gujera, formaluria, ar formaluria, amas aux, nișoloba, imtorom, vicitrom, vinc, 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 me amaze ხშირად საუბრობდით ეხლა ყველაზე კარგად ეხლა გამოჩნდება როცა ჩენი მოქალაქე შენს არჩევნებს არ გიღიარებს და როცა ძალიან ბევრი ადამიანი გარეთ გამოვა და გეტყვის რომ შენ ლეგიტიმაცია არ აქვს ხელისუფლება ვინც ხარ ესე უზურპირებული ძალაუფლები დღეს და თავარი ხო ნდობა მანდატი ნდობაზე აგებულია ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა საერთაშორისო საზოგადოებისთვის დღესაც იყო საერთაშორის მენიშნა ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზა რომ ქართველი ხალხის როლი აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი. Ანუ ჩვენ და ვაჩვენოთ, რომ ჩვენ არ ვეგუებით ამ შედეგებს. Ჩვენ არ ვეგუებით, რომ საქართველოს შეიძლება გახდეს ჩრდილოელი მეზობლის გუბერნია და ჩვენ არ უნდა შევეგუოთ, რომ დაკარგავს ქვეყანა პერსპექტივას. უვიზო მიმოსვლის თაობაზე გადაწყვეტილება, მიღებული გადაწყვეტილება შეჩერდება და ქვეყანა საერთოდ იზოლაციაში მოექცევა, რაც უნდა მართვა პარტიას დიახ. Mesmis Ramaze, Pever detaluri informații, Albat Artquin, Flop, Versit, Uitro, Flop, Detmagram, Kalbatun, Masalom, Zurabiș, Matrist, Quaro, Sakartloș, Ganhorcilda, Maștaburi, Rusuri, Specoperație. Man, hibridulum, Zega, Mahula, Uradreba, Magram, am Specoperație, Ganhorcilda, Bașir de Baramarto, Gigma, Aramed, Resurse, Biadgilze, Samtuharot. Ეს უკვე ფაქტის კონსტანტირება, რომ საქართველოში რუსული სპეცსამსახურების ინფილტრაციის ხარისხი საკმაოდ მაღალია, ძალიან და შემაშფოთებლად მაღალი, მაგრამ პრეზიდენტი, როცა ამას ამბობს, ის არ ეყრდნობა მხოლოდ პოლიტიკური შეფასებების არგუმენტაციას, არამედ კონკრეტულ ინფორმაციასაც და წყაროებს. Მე ეჭვება, რომ გუშინდელი შინაგან საქმეთა მინისტრთან მისი კომუნიკაციის შეუდგომლობისა არ იყოს, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსი ანგარიშებს უგზავნიდეს საიდუმლო ინფორმაციას, ხვდებოდეს და კონსულტაციებს გადიოდეს, ხო? Ეს კიდევ ერთი გამოვლინება უკუღმართობის სახელმწიფო ინსტიტუტების მოშლის და უპატივცემულობის. Ჩემი კითხვა შეეხება იმას, რომ ცელდებოდა გარკვეული ინფორმაცია, ჩვენ ვახსენეთ ჩვენი უცხოელი კოლეგა, რომელმაც გამოაქვეყნა გაფრთხილება საქართველოში არჩევნების ჩატარების პროცესში რუსეთის სპეცსამსახურების ჩართულობასთან დაკავშირებით და მოუწოდა ევროკავშირის სპეცსამსახურებს ამ მიმართულებით მეტი ინფორმაცია მიეწოდებინათ საჯარო გაეხადათ. Ეს არ მოხდა, მაგრამ მე მაქვს ეჭვი, რომ ეს ინფორმაციები პრეზიდენტის ყურამდე უნდა იყოს მისული. Თქვენ რა შეგიძლიათ გვითხრათ ამის თაობაზე? Პირველი რაც შემიძლია გითხრათ, რომ მართლა ძალიან სავალალოა, როდესაც სახელმწიფო უწყებები მთავრობის ის სტრუქტურები, რომელიც პირდაპირ უნდა თანამშრომლობდეს პრეზიდენტთან, იმიტომ რომ უავიწყდებათ, რომ პრეზიდენტი არის თავარსარდალი, პრეზიდენტი წარმოადგენს ქვეყანას საგარეო ურთიერთობებში, სახელმწიფოს მეთაურია და წარმოუდგენელია ქვეყანა ნორმალურად ფუნქციონირებდეს, როდესაც შესაბამისი უწყებები არ თანამშრომლობენ პრეზიდენტთან. Ეს არის სრული კოლაფსი და ასეთი რამ, რასაც საერთაშორისო საზოგადოება უყურებს, როგორ ჯერ როგორ მიმართავენ, როგორ ფორმას ირჩევენ ურთიერთობის და საერთოდ უკვე ფორმაც აღარ აქვს ამ ყველაფერს, ეს არის ძალიან მძიმე სანახავი და ეს ქვეყნის რეპუტაციას აზიანებს. ამიტომ პრეზიდენტის წყარო თუ ინფორმაციები, რომელიც მას აქვს და აქვს ყველა იმ ლეგალური შესაძლებლობებიდან, რომელიც კი შეიძლება მას ჰქონდეს და მას ძალიან ბევრი შეხვედრა აქვს და ძალიან ბევრი ინფორმაციას იღებს, ბუნებრივია, როცა ამ განცხადებას აკეთებს, ამას აქვს თავისი საყრდენი და შინაარსი. Და ამავე დროს ხათაშორის ეხლა ვართ იმ ეტაპზე და იმ დროში, როდესაც ყველაფერი ჩანს. ჩანს ეს რუსული გავლენები, ჩანს ეს რუსული თხის წესრიგი, ჩანს ერთი გზავნილები, ერთი ხელწერა. Ვინ მიესალმა დღეს ამ არჩევნებს? Რუსეთის ხელისუფლება და ერთადერთი ორბანი.
Ho, amitomat, chromet schal chamodis albat matan. Es arapes ar tsulisim kutkhit rom ubraut adastoureps imas razes prezidenti saubrobda, magram ar tsulis es sakartvelos mokhalakhebis umravlesobis strafpas. Ase rom dges qolaperi tskhadia da zustat imito ro tskhadia tsarmoudgenelia ro chven mokhalakhebs ekh archevani umravlesobas gaeketebina archevani rom sakartvelo gaxte shruloeli mezoblis Gubernia, amis da jereba, e haris, წარმოუდგენელი. Სწორედ ამიტომ ეხლა ეს უნდა აჩვენონ საქართველოს ევროპული მომავლისთვის მებრძოლვა მოქალაქეებმა. Შვიცაძე ამ დიდ შეკრებას ექნება უდაო დიდი მნიშვნელობა შემდგომი გადაწყვეტილებებისთვის. Ნამდვილად, დიდი მადლობა ეკა ბესელიას, რომელიც გვესაუბრებოდა პირდაპირ ეთერში.